როგორც პარტიიდან გვაცნობეს, ბრიფინგის შემდეგ ბათუმის 13-19 ოლქიდან მათ ყველა საჭირო დოკუმენტაცია დღეს 2 საათზე გაიტანეს, თუმცა სარჩელით სასამართლოსთვის ამ დრომდე არ მიუმართავთ. ჯერ კიდევ უცნობია, როდის გაიმართება არჩევნების მეორე ტური, თუმცა ცნობილია, რომ ბათუმის სამივე ოლქში ერთმანეთს ქართული ოცნებისა და ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები დაუპირისპირდებიან. ბათუმის 68 ოლქში კიდევ ერთხელ მოსახლეობის მხარდაჭერის მოპოვებას ვახტანგ წულაძე და ელგუჯა ბაგრატიონი შეეცდებიან, რაც შეეხება ბათუმის 69 ოლქს, აქ ერთმანეთის კონკურენტები ილია ვერძაძე და ნინო ჯინჭარაძე იქნებიან, 70-მეათე მაჟორიტარულ ოლქში კი ნუგზარ სურმანიძე და გია აბულაძე. როგორ აპირებენ მეორე ტურის ის არჩევნო კამპანიის წარმოებას და რა გეგმები აქვთ მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებს, თამარ კიკნაძე მუშაობს თემაზე, დეტალებს მისგან ცხრის ნახევარზე გავიგებთ.